Kani kıl, kılsı asun am juaz, kıl bu geris nişnalı bağız. Zag meysa hatu, zarmartum, khanaşı. Arsefab da, juris, es haris, uzvelesi, zarmarturi mır, zamsi, da kuek anasarın şnabda, anu kuek nis otkara, çdiloyeti, sampreti, ağmuzavleti, dasavleti. Kuekniş simbolu yuvu, anu dedamitis. Radi kuekniş simbolu yuvu, amit omaz. Akhle gasarpeviya, ritskui odda otkhi da, ritskui epsasi. Kartuli ambanis pirveli aso nişani, aris dregamis dasatsisi. Anu dregamis pirveli saati. Aitleba dregamevi da odda otkhi zeru, boha. Kartuli ambanis pirveli aso nişani, dregamis pirveli saatiya, xolo. Kanis. Vitskhutim nishnova 24 24 dghegamis 24 saatis aghnishnelia. Ese igi tselitsadi daqopilia uke saatebat, tsutebat, tsamebat 24 saati erti dghegamia. Kveqnisa raton imitom rom kartvelma kurumma itsis rats sva kurumebma aritsode. Უპირატესობა რომ დედამიწა ბრუნავს თავისი ღერძის გარშემო 24 საათი დედამიწის არსია და შინაარსი ქართველმა ქურუმებმა იციან რომ დედამიწა ბრუნავს თავისი ღერძის გარშემო და ეს ზუსტად 24 საათის ტოლია ანუ შუა ღამიდან შუა ღამემდე იწერება ხან თქვა ხან იწერება და დასრულია ზემოდან გასრული ხაზი. ეს ქარაგმას ნიშნავს. მაგრამ საქმე ის არის, რომ აქ უფრო რთულად აგვაქვს საქმე. ეს ერთდროულად ქარაგმასაც შეიძლება, ესე იგი სიტყვის შემოკლებას, ან და რიცხვს. თუ ასეთი ასო ნიშანი, მაშინ უნდა წავიკითხოთ, როგორც რიცხვი ექვსასი. მაგრამ თუ სიტყვაა და ქარაგმები, მაშინ უნდა წავიკითხოთ ერთ შემთხვევაში ქვეყანა. მეორე შემთხვევაში ქართლი ანუ საქართველოს ქართლი ეწოდებოდა და ფარნავაზ მეფის დროიდან იწერება ქ და იკითხება ქართლი ამას ქვია სამთავრულო დაქარაგმება ანუ მხოლოდ წერილი დაქარაგმება ქრისტიანულ ხანაში ამასო ნიშანმა მიიღო ახალი მნიშვნელობა ქრისტე ამის შესახებ ნათქვამი აქვს იოანე ეპისკოპოს ქართლის ცხოვრებაში არის ამის შესახებ მოტანილია იო პირველი ქრისტიანი ეპისკოპოსის შესახებ სხეთის თაზე რომ აღიმართა ჯვარი აი ეს იყო ქრისტეს ამაღლების და ქრისტეს ფრეთით აღდგომის სიმბოლო და ეს დაედო საფუძვლად საქართველოს საბოლოო გაქრისტიანების თარიღს. როდის გაქრისტიანდა საქართველო? 326 წელს. ეს ქართულ წერილობით ძეგლებში ყველგან წერია, მაგრამ მეცნიერები ვერ კითხულობენ.